გამარჯობა, მე თუნაინც პირველი ვარ. წარმოუდგენელი და დაუჯერებელი ამბავი. უმძიმესია ჩემთვის ამის თქმა, ჩემი კოლეგა, მეგობარი, ჩვენი ჟურნალისტური ოჯახის გამორჩეული წევრი და უბრალოდ კარგი ადამიანი ლევან ჩხაიძე ჯაკო აღარ ყავს. ლევან ჩხაიძე 39 წლის იყო. გარდაცვალების მიზეზად არსებული ინფორმაციით თრომბის ახლდება. უბედური შემთხვევა ბუდაპეშტში მოხდა, სადაც ლევანი მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა. ლევან ჩხაიძემ ჟურნალისტური საქმიანობა რადიო ჯაკოში დაიწყო. მოგვიანებით მუშაობდა ჟურნალისტად და წამყვანი ტელევიზიებში. იმედი მაესტრო, მეცხრე არხი, იბერია. ბოლოს კი ტელეკომპანია პირველში საინფორმაციო პოლიტიკური გადაცემა. დღეს ამბები ლევან ჩხაიძესთან ერთად მიყავდა. ასევე ток-შოუ პირველების თანაწამყვანი იყო. ტერიტორიაზე და ახლა 1 საათია შემოუშვეს თანამშრომლობი სპეცოპერაციის შემდეგ აწესრიგებენ კლუბის ტერიტორიას. საგამოძიებო მოქმედებები აქტიურად გაგრძელდება. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში. ამბობენ რომ არ არსებობს გადაცემა რეპორტაჟი.